საბერძნეთში ხანძრის შედეგად გარდაცვლითა რიცხვი 85-ამდე გაიზარდა. სტიქიის ძროს დაშავებულთა რაოდენობამ კი 187-ს მიაღწია, مادგან 23 ბავშვია. სამაშველო სამსახურები და კარგულების ძებნას კვლავ აგრძელებენ. ქვეყნის პრემიერმა ქვეყანაში სამდღიანი გლოვა გამოაცხადა. შეგახსენებთ, ათენიდან random-ზე ათეული კილომეტრითა შორებით მასშტაბური ტყის ხანძარი 23 ივლისს გაჩნდა, ცესხლი დასახლებულ ტერიტორიებსაც მოედო. საბერძნეთს რთულ სიტუაციაში დახმარება ევროკავშირითაც აღმოუჩინა.